სასამართლოს გადაწყვეტილებას ხდომათა დარბაზში ნიკა გვარამიას მხარდამჭერები და ოპოზიციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მათი შეფასებით რუსთავი ორის ყოფილი გენერალური დირექტორის წინააღმდეგ დაწყებული გამოძიება ქვეყანაში ოპონენტების დევნის გაგრძელების პროცესია. ოპოზიციის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ გვარამია სატელევიზიო საქმიანობის და სამომავლო გეგმებისთვის ისჭება. Ეჭვისა მეპარებოდა, რომ მოსამართლე სრულად გაიზიარებდა პრაქტიკულად პროკურატურის მოთხოვნას, იმიტომ რომ დავალება შეასრულებელი იყო. Прокуратурам შეასრულა თავისი დავალება, ახლა დავალება უნდა შეესრულებინა სასამართლოს და ასეც მოხდა ყველაფერი. Რომც დააპატირონ ნიკა გვარამია, ეს იქნება ძალიან ხანმოკლე პატიმრობა, მე ამაში დარწმუნებული ვარ 100%. მათ კარგად იციან, რომ ნიკა გვარამია აპირებს ახალი ამ რეჟიმთან კვეთრად დაპირისპირებული ტელევიზიის შექმნას და ამ ტელევიზიის უკან ფინანსური თვალსაზრისით განან ზოგიერთი ის ადამიანი, ვინც საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრობს და ნიკას მათთან კომუნიკაცია და ურთიერთობა ჭირდებოდა და ეს ამ ტელევიზიისთვის მნიშვნელოვანია და სწორედ ამ კომუნიკაციის შეზღუდვისთვის გადადგეს ეს ნაბიჯი. თავიდანვე ცხადი იყო, რომ მოსამართლეც იხემძღვანელებდა ისევე როგორც პროკურატურა არა სამართლებრივი მოტივებით, არამედ პოლიტიკური მოტივებით. სამწუხაროდ ეს მოლოდინები გამართლდა და მივიღეთ პოლიტიკური გადაწყვეტილება, მივიღეთ გადაწყვეტილება, რომელსაც კავშირი არ აქვს სამართალთან, კავშირი არ აქვს კანონთან და კავშირი არ აქვს სასამართლო ღირსებასთან. ქალბატონს, რომელსაც საერთოდ არც გაუსაჩივრებია კომპანია წაართვეს და ქალბატონს პრეტენზია არ ქონია, ქალბატონს საერთოდ ერთი სიტყვა არ მოუღია, განცხადებაც კი არ გაუკეთებია და თურმე გენერალური დირექტორი არასწორად მართავდა კომპანიას და ამას ჩივის. ისევე როგორც ახალი გენერალური დირექტორი, რომელიც რამოდენიმე დღის წინ დაინიშნა და გენიოსია ეს კაცი, ესე იგი მთლიანად გაერკვა ამ წლების განმავლობაში კომპანიაში რა ხდებოდა და პროკურატურამ ერთ დღეში ყველაფერი შეაკოწიწა და მოკლედ ხო გასაგებია აბსურდის თეატრია.